გამოჩენა პროგრამას დაუჭერთ ხარს. გამომდინარე იქიდან, რომ აღნიშნული მიმართულება ძირითადად ორიენტირებული არის სამ ძირითად საკითხზე, რომელიც ჩვენს მოსახლეობას აწუხებს და ამ საკითხების მოგვარებაზე. ეს არის ის, რომ უფრო მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნას და მეტი ადამიანი დასაქმდეს, ის, რომ ჯანდაცვა უფრო მეტად იყოს ხელმისაწვდომი ჩვენი მოსახლეობისთვის და ამავდროულად გაძლიერდეს ქართული სოფელი და განვავითაროთ სოფლის მეურნეობა. ბუნებრივია, ეს არის ის პროგრამები და ის მიმართულებები, რომელიც ჩვენი მოსახლეობის არის მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, დარწმუნებულები ვართ, რომ მთავრობის აღნიშნული შემადგენლობა ნამდვილად ეფექტურად გაუძღება ამ მიმართულებებს და ჩვენ ყველანი ერთად, როგორც მოსახლეობა, ასევე საკანონმდებლო აღმასრულებელი ხელისუფლება, რა თქმა უნდა, ვართ მოწოდინებული იმის, რომ ეს პროგრამა შესრულდეს.